რესპუბლიკელები და დეპუტატი თამარ ხიდაშელია ეხა დღის ამბების სტუმარი. მე მას მივესალმები. დიდი მადლობა თამარ, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი დღევანდელი ახალი ამბით და მთავარი თემით. პრინციპში თამაზ მეჭიაური პრემიერ-მინისტრისგან მოითხოვს, რომ გადააყენოს თინა ხიდაშელი საქართველოს თავდაცვის მინისტრი. მე მინდა დაგისვათ ასეთი კითხვა: რესპუბლიკელებს გჯერათ, რომ თამაზ მეჭიაური იგივე მანამდე გოგი თოფაძე თავის განცხადებებში იყვნენ დამოუკიდებლები და ეს ყველაფერი არ არის შეთანხმებული ლიდერშიპთან ქართული ოცნების, არ არის შეთანხმებული ბიძინა ივანიშვილთან, რომელთანაც თურმე სატელეფონო საუბარიც კი ჰქონია უკვე თამაზ მეჭიაურს? გამარჯობათ, ქალბატონო ინგა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ თქვენს ეთერში ვისაუბრო. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, ბატონმა დავით ბერძენიშვილმა, რესპუბლიკური პარტიის ფრაქციის თავმჯდომარემ, მიმართა ამასთან დაკავშირებით ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მან საჯარო განცხადება გააკეთა და თქვა: ვინაიდან ბატონი გოგი თოფაძე და ბატონი თამაზ მეჭიაური ამაყობენ ისინი იმით, რომ ისინი არიან ძალიან ახლო გარემოცვის წევრი ბატონი ბიძინა ივანიშვილის, იმისთვის, რომ მის სახელს არ მიადგეს ჩრდილი და არ დაიწყო სპეკულაციები. მნიშვნელოვანია ჩვენ მოვისმინოთ უშუალოდ ბატონი ბიძინა ივანიშვილისგან კაფიო კომენტარი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი არის მისი არჩევანი, როგორ ხედავს ის ქვეყნის განვითარების კურსს. ეს არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია, თუ ეს არის სხვა რამე, რაზეც ბატონი გოგი თოფაძე და ბატონი თამაზ მეჭიაური მიანიშნებენ. ასე რომ, მე შეკითხვითვე დავაბრუნებ. რა თქმა უნდა, არ შემიძლია ამაზე სრულფასოვნად დამაჯერებლად და მტკიცებულებების საფუძველზე მსჯელობა, მანამ სანამ უშუალოდ ამ ამბის, ასე ვთქვათ, მთავარი გმირისაგან არ გვექნება მკაფიო პასუხი ამ კითხვებზე. რა შეეხება ბატონი თამაზ მეჭიაურს, მთავარი გმირი ბიძინა ივანიშვილი, მთავარი გმირი, ანუ ამ შემთხვევაში დიახ, თქვენი შეკითხვის, თქვენ მთავარი აქ თქვენ აქცენტი გააკეთეთ ბატონ ბიძინა ივანიშვილზე და მე ამასთან დაკავშირებით გიპასუხეთ: თუ მას სურს, რომ ის რეპუტაციას ჩრდილი არ მიადგეს, სპეკულაციები დამთავრდეს, ხომ არ ახმოვანებენ გოგი თოფაძე და თამაზ მეჭიაური, რომლებიც ამბობენ, რომ მისი ახლო გარემოცვის წევრები არიან, მის მოსაზრებას, ამიტომ ჯობია უშუალოდ ბატონი ბიძინა ივანიშვილისგან მოვისმინოთ მისი პოზიცია. თამაზ მეჭიაურზე ვსაუბრობდი, იცით რა არის, ეს უკვე მართლაც კომიკური არის ის განცხადებები, რომელსაც ის აკეთებს რესპუბლიკურ პარტიასთან დაკავშირებით. მე გუშინაც განვაცხადე და ჩვენმა ლიდერებმაც თქვეს, რომ ეს ნამდვილად გაცდა თამაზ მეჭიაურსა და რესპუბლიკელებს შორის დაპირისპირებას, ამას ასე არასდროს არ უხედავდით. ეს არის სოფლმხედველობრივი იდეოლოგიური დაპირისპირება მეჭიაურსა და კოალიცია ქართული ოცნების კურს შორის, რომელიც ამ კოალიციამ 2012 წელს გამოაცხადა. და სწორედ ამიტომ იყო ბატონი ზაქარეიშვილის განცხადება, ამით იყო განპირობებული ჩვენი სხვა განცხადებები, როდესაც ჩვენ ველოდით პარტია ქართული ოცნებისგან ძალიან მკაფიო რეაგირებას. გამოხატავს თუ არა ბატონი თამაზ მეჭიაური პარტია ქართული ოცნების მოსაზრებას, და თუ არ გამოხატავს, მაშინ მე ვფიქრობ, რომ პარტია ქართულმა ოცნებამ შესაბამისი ზომები უნდა მიიღოს, რომ ნაცვლად გითხრას, რომ ეს ადამიანი არ არის ქართული ოცნების სპიკერი. პოზიციები ცალსახად აცდენილი არის და შიდა პარტიულ დისციპლინაზე მე არ უნდა მივანიშნებდე და სხვები არ უნდა მიანიშნებდნენ ქართული ოცნების პარტიის ხელმძღვანელებს. თამარ, ერთი კითხვა მინდა დაკისვათ. ფაქტია, რომ ძალიან დიდი დაპირისპირება უკვე ქართულ ოცნებასა და რესპუბლიკელებს შორის. მაგალითად, ნატო თუ რუსეთი, მანანა კობახიძე პარლამენტის ვიცესპიკერი ამბობს, რომ ცალსახად ნატო, მაგრამ მეჭიაური თუ ხიდაშელი ამბობს, რომ მეჭიაური. ეს უკვე ყველაფერზე მეტყველებს. ერთი კითხვა: მეჭიაური თუ ბერძენიშვილი? კი ბატონო, უკაცრავად, დიახ, ბერძენიშვილი თუ მეჭიაური ამბობს, რომ მეჭიაური. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. ფაქტია, რომ ეს დაპირისპირება არის ღია უკვე. რატომ მარტოვებენ პოსტებს თქვენი მინისტრები? რატომ გახდა ესეთი სალაპარაკო და რატომ ვერ ბედავს რესპუბლიკური პარტია გადადგას რადიკალური ნაბიჯი ამ შემთხვევაში და დატოვოს მინისტრების პორტფელი? ხომ არ ფიქრობთ, რომ ძალიან ხელოვნურია უკვე თქვენი ყოფნა იმ უმრავლესობაში, სადაც ვიცესპიკერი ამბობს, რომ ბერძენიშვილსა და მეჭიაურს შორის ის ირჩევს თამაზ მეჭიაურს? გასაგები, ამ კითხვასთან დაკავშირებით უშუალოდ ქალბატონი მანანა კობახიძე შეფასებას რაც შეეხებოდა, როდესაც ის მეჭიაურს ირჩევს, მე გუშინაც თქვი ამასთან დაკავშირებით: ქალბატონი მანანა კობახიძე არჩევანის სიმძიმისგან გათავისუფლებული არის. ჩვენ 27 მარტს გავაკეთეთ განცხადება, რომ არჩევნებში დამოუკიდებლად მივიღებთ მონაწილეობას. თამაზ მეჭიაური კი პარტია ქართული ოცნების წევრია, ასე რომ არჩევანი ბუნებრივად გაკეთებულია. რაც შეეხება თქვენს მეორე შეკითხვას, რატომ არტოვებენ ჩვენი მინისტრები თანამდებობას
მოწყობას. ნამდვილად მე ვფიქრობ, რომ თქვენთან და საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილთან მე არ მჭირდება იმის მტკიცება, რომ ჩვენი მინისტრები ნამდვილად სავარძლების გამო არ არიან მთავრობაში. პოლიტიკური პარტიისთვის, პარტია რესპუბლიკელებისთვისაც ძალიან მძიმეა, როდესაც ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა, რომ სრულფასოვან წინასაარჩევნო კამპანიაში ჩავებათ ძალიან კაფიო მესიჯებით, მაგრამ ჩვენ ეს გადაწყვეტილება, როდესაც მივიღეთ, ჩვენ ვფიქრობთ და ამაში ღრმად ვართ დარწმუნებული, რომ ჩვენ მივიღეთ სახელმწიფოებრივად სწორი თანამდებობა. ჩვენი მინისტრები, მათ შორის თავდაცვის მინისტრი ასრულებს სახელმწიფოსათვის, ქართული სახელმწიფოსათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვან ფუნქციას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაღაც ეტაპამდე ეს საქმე უნდა მივიდეს და ამის შემდეგ მინისტრები ნამდვილად დატოვებენ თავრობაში ადგილს. ანუ გადაწყვეტილია, რომ თინახი და შელი დატოვებს ამის დამტკიცებას. ეხა თქვენი საუბრიდან გამომდინარე მე მივიღე უკვე პასუხი. თამარ, ერთი წუთი ჩვენ ამასთან დაკავშირებთ. მინდა ერთი წუთით არასწორი ინტერპრეტაცია რომ არ იყოს, მე მინდა კიდევ ერთხელ გავმარტო, ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენი მინისტრები დატოვებენ თავრობაში ადგილებს, ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგის შესაბამისად, ან პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილების შესაბამისად. ქალბატონმა თინახი დაშელმაც არაერთ ეთერში დაადასტურა, რომ როდესაც პოლიტიკური პარტია გადაწყვეტს და იტყვის, რომ მას სჭირდება ქალბატონი თინა წინასაარჩევნო კამპანიაში, ის თანამდებობას დატოვებს. მე არ მითქვამს დღეს სიახლე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ იმით, რომ ჩვენი მინისტრები ჯერ კიდევ მთავრობაში არიან, ამით ნამდვილად ვადასტურებთ, რომ ვართ პასუხისმგებლობის მქონე პარტია, რომელიც ფიქრობთ, რომ აუცილებელია ქვეყნისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ამოცანების რაღაც ეტაპამდე მიყვანა. ამის შემდეგ მინისტრები თანამდებობას დატოვებს. ერთი კითხვა მინდა კიდევ ერთ თემაზე, თქვენი კომენტარი და დაგემშვიდობებით. საქართველოს პრეზიდენტის განცხადება, როდესაც მას დაუსვეს კითხვა მეჭიაურსა და რესპუბლიკელების და შორის დაპირისპირებაზე, მან თქვა, რომ ამ ორ პარტიას, ამ ორ ჯგუფს შორის იგი განსხვავებას ვერ ხედავს, რადგან ზუსტად უნისონში აკეთებდნენ ისინი ყველა განცხადებას, იღებდნენ ყველა გადაწყვეტილებას. მე მაინტერესებს, რას უპასუხებს რესპუბლიკური პარტია საქართველოს პრეზიდენტს. და მართლა რა გაკავშირებს და ამ ადამიანებთან თუ ასეთი განსხვავებული, რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებები ჰქონდათ ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე? ჩემთვის პიროვნულად და პარტიაში ალბათ ძალიან ბევრისთვის ძალიან დასანანია პრეზიდენტის განცხადება. მე ვფიქრობ, რომ ეს ჩემთვის ეს ჟღერს არა როგორც სახელმწიფო ინსტიტუტის წარმომადგენლის განმარტება, არამედ ნაწყენი ადამიანის შეფასება თემაზე, რაზეც ძალიან ძნელია, რომ რაციონალური არგუმენტები დავაპირისპირო და რაციონალური არგუმენტები წარმოვადგინო. მე ვფიქრობ, რომ ბატონ გიორგი მარგველაშვილს ძალისხმევა არ დაჭირდება იმ მაგალითების და იმ შემთხვევების გასახსენებლად, როდესაც რესპუბლიკური პარტია მის გვერდით იდგა და განსაკუთრებით პარლამენტის სპიკერი რესპუბლიკური დავით უსუფაშვილი იყო. რესპუბლიკელი დავით უსუფაშვილი იყო ის პიროვნება, რომელიც ძალიან ბევრ შემთხვევაში თავრობასა და პრეზიდენტ შორის, პარლამენტსა და პრეზიდენტ შორის. რატომ გააკეთა ეს განცხადება, როგორც ფიქრობთ? არ ვიცი. ნამდვილად არ ვიცი. ჩემთვის, როგორც გითხარით, ნამდვილად დასანანია მსგავსი ტიპის განცხადება. ეს არ არის ის მისი განცხადება გამოიყურება როგორც ნაწყენი ადამიანის პოზიცია, არა როგორც სახელმწიფო ინსტიტუტის წარმომადგენლის პოზიცია და ჩვენ ამ განცხადებას მისგან ნამდვილად არ ველოდით. როგორც წესი, ის აპელირებს ხოლმე იმაზე, რომ ის პოლიტიკისგან დისტანცირებულია. მას რომ ეთქვა, რომ ის ამ დაპირისპირებას ხედავს როგორც პარტიებს შორის პოლიტიკურ დაპირისპირებას, ამაში არ დავეთანხმებოდით, მაგრამ გავიგებდი და გაგებით მოვეკიდებოდით. თუმცა ის, რომ თამაზ მეჭიაურსა და რესპუბლიკელებს შორის სხვაობა არ არის, მე ვფიქრობ, ამაზე იცინის არამხოლოდ ქართული საზოგადოება, ეს სასაცილოა რესპუბლიკელებისთვის და დარწმუნებული ვარ, ამას არც ბატონი თამაზ მეჭიაურის. კი ბატონო, და ერთი სიტყვით მიპასუხე, თუ შეიძლება, მინისტრების გადადგომის შემდეგ, როდესაც უკვე დაიწყება წინასაარჩევნო კამპანია, არის თუ არა განიხილება თუ არა პარლამენტის თავმჯდომარის მიერ პოსტის დატოვებაც? ან თვითონ ხომ არ ელიტრომ ქართულმა ოცნებამ შეიძლება მოახერხოს ისე, რომ გადააყენონ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც არის თქვენი ლიდერი? არა, ამას არ ველოდები. ქალბატონო ინგა, ამას არ ველოდები, თუმცა წინასწარ ძალიან რთულია ხოლმე პოლიტიკური მოვლენების პროგნოზირება, თუმცა ამ ეტაპისთვის ჩემი პასუხი ის იქნება, რომ ჩვენ ამ მოვლენების ასეთ განვითარებას არ ველოდებით. მადლობა თამარ, წარმატება მინდა გისურვო და მადლობას გიხდით, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. თქვენ უსმენით რესპუბლიკელ დეპუტატს თამარ ხიდაშელს.